შაბათის გარეშე გადაადგილდებოდი ქუჩაში, ინებეთ ეს არის ენჯარი, რომელიც უნდა გადაიხადოს 30 წლის განმავლობაში და ინებეთ ეს პირბა და აიკეთე და ესე იგი. 20 ლარი დაჯარიმი პატივცემულო პირბადის გამოუყენებლობისთვის. ქუჩაში გადაადგილდებოდი პირველს გარეშე ეს გამომართეთ 30 დღეში გადაიხადეთ და ეს პირბადე ბატონო. ჯარიმდებით 20 ლარის ობენობით ერთი თვის ვადაში უნდა გადაიხადოთ 30 დღის ვადაში პირბადის უთანხმოების გამო. 20 ლარიანი ჯარიმა გამოგეწერათ 30 დღის განმავლობაში უნდა გადაიხადოთ. დაჯარიმეთ 20 ლარი ვინაიდან საზოგადოებრივ სივრცეში არ გადაიხადეთ პირბადი. შესაბამისად დავამთავრებთ საჯარიმო ფიქარი. მთავრობის 322 დადგენილებით 23 მაისს დაჯარიმების 2000 ლარი. ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ მოგაიმოძრავეთ ქუჩაში. თქვენ დაარღვიეთ კარანტინის წესები, რის გამოც გამოგეწერათ 42 პრიმას ერთით 2000 ლარიანი საჯარიმო ფიქარი. საათზე გარეთ 9 საათზე გავჯარიმეთ.